Chemia azrit qol shentkhovashi kartuluts'nem aris partia, ara rusuli, ara evropuli, ara amerikuli, ara med partia romlis ertadeti mizani aris zaloplebs shenarchuneba. Da am zaloplebs shenarchunebs gaze, isini mzadaren moirgon nebsveri mantia, romelis matamashi daekhmareva. Es ikneba traditsionalistis mantia. Roi ჩვენ ვიცავთ ქართულ სიძველებს, ეს იქნება არ ვიცი რუსეთთან მეგობრობის მანტია, რომ აი უკრაინა მაინც დაიშჯება იმ ნატოში ნატოსკენ სიარული სურვილისთვის. Თუ ეს იქნება ევროპულის მანტია, ევროპულობის მანტია, როდესაც შეიძლება დაინახოთ წინა საარჩევნოთ კანდიდატის სტატუსი პარალელურად, ამან შეიძლება მოგიტანოს რაღაცა პროცენტები, რომელიც მერე გადაითარგმნება მეტ მანდატში პარლამენტში. Ამ ყველაფერს ისინი მარტივად ირგებენ. Გასაგებია, რომ ბატონი შალვა პაპოშვილი შეიძლება პირადად ძალიან მორწმუნე ადამიანი და ეს გულწრფელად თქვა, არ ვიცი, მაგრამ ეს შეიძლება იყოს მხოლოდ დამთხევა სიტუაციებს, როდესაც მისი გულწრფელობა შეიძლება დაემთხვა მისი პარტიის ამ რაღაცა ძალაუფლების. Ის ახლა ამ შემთხვევაში უფრო საუბრობდა ოპოზიციის სტრატეგიაზე და იმაზე, რომ ეს არის თქვა რაღაც ოპოზიციის შეტევა და რომელიც შედეგად მერე ზიანდება დასავლური ღირებულებები. Არ მე გულწრფელად არ მგონია, რომ ბატონ შალვა როგორც ქართული ცნების ერთ-ერთი პოლიტიკოსი ამ ყველაფერს მართლა გულწრფელად ფიქრობდეს ამ კუთხიდან, რომ აი ის ღელავდეს როგორ ოპოზიციის ქმედებები აზიანებს ნამდვილ ევროპულ ღირებულებებს ქვეყანაში და ეს გადასარჩენია და მე კომაგაც უნდა დაუდგეს ქართული ოცნება. Და რამდენად სერიოზულად ფიქრობთ, რომ შეიძლება მართლა ეს კანონი ასეც იყოს საუბარი, ხო, ამ ინციდენტების შემდეგ? Ამ კანონს სავარაუდოდ მიიღებენ. Გაამკაცრონ კანონს. Კანონს სავარაუდოდ მიიღებენ, გაამკაცრებენ. Da, ეს მათ შორის ალბათ იმის ბრალიც არის, რომ კერძო საკუთრებაზე, ამ შემთხვევაში საპატრიარქო საკუთრებაზე მოხდა ასეთი ფაქტი, რომ რაღაცა იქ შეასხეს საღებავით და ასე შემდეგ. Ეს ფაქტი რომ არ მომხდარიყო, მრევლში ისეთი განწყობა იყო ამ სტალინის ხატის გამო, თუ რაღაც დახატული სტალინის გამო, რომ სავარაუდოდ საპატრიარქო იგივე გადაწყვეტილებას მიიღებდა. Დააბრუნებდა. Ანუ ესეთ რადიკალურ ქმედებებს საჭირო არ იყო, ხო? Ну, ამის საჭიროებას ამ შემთხვევაში მოკლედ, ეს ქმედება არ განაპირობა იმ საღებავის შესხმამ. Საპატრიარქომ უკან დაიხია, ეს არისო იმ შედეგი, რომ ქალბატონმა ფერაძემ საღებავი შეასხა იქ რაღაცას. Საბოლოო ჯამში მივიღეთ, რომ საპატრიარქო მაინც გადადგამდა იმ ნაბის თავისი მრევლის რეაქციის გამო. Უბრალოდ ქალბატონ ფერაძის ამ ქმედებამ გამოიწვია, რომ ქართული ეცნება შემოგვეს. Ახლა კანონს შემოგვიდა. Აუცილებლად შემოგვეს და აი ნახავთ ოქტომბერში, გარდა თებერვალში იწყება სესიები და ერთ-ერთი პირველი დაჩქარებული წესი შეიძლება მივიღოთ ასეთი კანონი. Ერმოს უკვე რაღაცის დამატება და შემდეგ თემაზე მინდა რომ გადავიდეთ. კი ბატონო, აი იმის თქმა მინდოდა, რომ ბუნებრივად რახან ამ თემაზე საუბრობთ, ერთი რამე ალბათ გავითვალისწინოთ და გვახსოვდეს თუ ის ადამიანები, ვინც ახლა გვიყურებენ და შეიძლება რაღაც მომენტში ჩათვალონ, რომ შეიძლება ქართული ოცნება და ქართული ეკლესია რაღაც მომენტში თანამშრომლობის თუ რაღაც ურთიერთ სიმბიოზში წარმოიდგინონ. Ქართული ოცნება, როგორც წეღან ვახსენე, ყველაფერს წამსვლელი პარტია, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს და მათთვის როგორც მიუღებელია სხვა აქტორი, რომელმაც შეიძლება ძალაუფლება წაართვას, იქნება ასე ვთქვათ მიხელ სააკაშვილი. Ასევე მიუღებელია ნებისმიერი სხვა აქტორი, რომელმაც მათ შეიძლება ძალაუფლება წაართვას და მათ შორის ამ ისინი ამას ასეთად მოიაზრებენ საპატრიარქოსაც. Ასე რომ თუ რაიმე ტანგოს დავინახავთ, რომ ქართული ოცნება ცდილობს ვითომ საპატრიარქოს კოჭი გაუგოროს, ეს იქნება მხოლოდ მერკანტილური დროებითი ამბავი, სანამ ჭირდება, თორე სინამდვილეში ქართული ალბათ ბიძინა ივანიშვილი ყოველ შემთხვევაში ჩემი გადმოსახედიდან ისეთივე საფრთხე აღიქვას საპატრიარქოს ავტორიტეტს მისი პირადი ერთპიროვნული ძალაუფლების მიმართ, როგორც შეიძლება სხვა პოლიტიკურ პარტიას და ეს მნიშვნელოვანია გვახსოვდეს წინა საარჩევნო. ხო, ну ამ ფონზე ჩვენ ვიცით, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები იმყოფებიან ჩინეთში ვიზიტით კობახიძის ხელმძღვანელობით, რამაც ასევე ოპოზიციაში გამოიწვია დიდი ასე ვთქვათ მითქმა მოთქმა და პრეტენზიები ხელისუფლების მისამართით. ერთი ეს არის საინტერესო, თუ რატომ აპროტესტებთ ჩინეთში ვიზიტს და ჩინეთთან დაახლოებას ზოგადად. მეორე მხრივ ჩვენ დღეს ნახეთ, რომ ჩინურ კომპანიას, სახელმწიფო კომპანიას გაუწყვიტეს კონტრაქტი ხელისუფლებამ რაღაც ვადების გადაცილების გამო და პარალელურად ჩინეთში მყოფი ირაკლი კობახიძე აკეთებს საინტერესო განცხადებას ოპოზიციასთან დაკავშირებით. ამ განცხადებასაც წავიკითხავთ. ის ამბობს ასეთ რამეს, რომ
ჩვენ დამაჯერებლად მოვიგებთ ამ საპარლამენტო არჩევნებსო. Როგორც ჩანს, საპარლამენტო არჩევნებზეც არ ცდება ძალიან ბევრი 1-2-3%-იან ოპოზიციური პარტია. ესენი არიან კოლექტიური ნაცნობის წევრები. Თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ სიებზე ვერ თანხმდებიან, კონკრეტულ დეტალებზე ვერ თანხმდებიან, მათ უჭირთ გაერთიანება. Საბოლოო ჯამში ეს კარგ სურათს მოგვსცემს. Ეს სურათი იქნება ის, რომ ჩვენ დამაჯერებლად მოვიგებთ ამ საპარლამენტო არჩევნებს, გვექნება მანდატების სოლიდური რაოდენობა, პარლამენტში ძალიან მყარი უმრავლესობა, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასე გაგრძელდება ეს პროცესები, რაც საბოლოო ჯამში შედეგად მოგვცემს ქართული ოცნების მორიგ მეცხრე ძალიან დამაჯერებელ გამარჯვებასო. Ამბობს ირაკლი კობახიძე. Მე არ მგონია, რომ ეს თემა ასე უნდა გაგვებუქებინა და ასე მოკლედ ამაზე უნდა გადაცემას ვაკეთებდეთ, მაგრამ რეალობა ეს თად გადა შეფასება გვიწევს. ოპოზიციისთვის გახდა ეს თემა. კი, ხო, არა, თქვენ ბრალი არ არის. პრობლემური საკითხია. კი ბატონო. სულ რომ იქ რევერანსებით ჩასულიყო ქართული ოცნება, მე მგონია, რომ სხვა რაღაცაა დამზღვევი საქართველოს გეოპოლიტიკური ვექტორისა. და ეს დამზღვევი არის ადამიანების სურვილი იყვნენ პროდასაულური სამყაროს, დასაურ სამყაროს ნაწილი და ჩვენ პრორუსულები და მითუმეტეს პროჩინურები ფიზიკურად ვერ გავხდებით ყოველ შემთხვევაში, არც შეიძლება ჩემ ცხოვრებაში მე რა დაუბერდები, შეიძლება მაშინ რაღაცებს შეიცვალოს, მაგრამ დღეს რაც უყურებთ ყველა კვლევით, ყველა განწყობით, ყველა ქმედებით, რომელსაც თუ რამეს აქ რეალურად რუსული სახელი დაერქვა იმის საწინააღმდეგოდ ხალხი, რომ მართლა ენთუზიაზმით გამოდის და ეწინააღმდეგება. ასე რომ მე დიდად არ მგონია, რომ ეს რაღაცა დიდი გეგმის ნაწილი იყოს, რომ იქ რაღაცა ქართული ოცნება ჩავიდა იქ. ხო, მაგრამ რუსეთისთვის ან ბრიქსისთვის კონკრეტული კითხვებს ვამს, ხო, ოპოზიციის ნაწილი, რომ რატო არ ჩაიწერა იქ, რატო არ მოითხოვეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღიარებაც, რატო არ მოითხოვეს, რატო საერთოდ რას ნიშნავს სტრატეგიული პარტნიორობა და ასე შემდეგ. ეს ლეგიტიმური კითხვებია, ოღონ არა ეხლა ამ ჩასვლასთან. იქ თავის დროზე რო ღარებაშვილი ჩავიდა, შეიძლება მაშინ გვესაუბრა. მეტიც მე შეიძლება ვცდები, მაგრამ თუ არ ვცდები, ჩინეთს ელჩს აქვს თორსები, თქვენთან საიძეც მინახავს ეს ნაღიარები ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და არაღიარების პოლიტიკა ყოველ შემთხვევაში მე სადაც დავსწრები ვარ საერთაშორისო შეხვედრებს ქართულ ოცნებასთან ერთად, ერთ-ერთი მთავარი იყო ხოლმე. ამას არ მინდა ეხა ვინმეს დაუკარგო, რასაც შევწრები, რომ იმას ვიძახი. უბრალოდ ეს ჩინეთის ამბავიც, აი რაღაცნაირი ჩვენი როგორც ოპოზიციის ისე ქართული ოცნების რაღაცნაირი უნიათობის შედეგია, რომ ეს გახდა მთავარი თემა. ოპოზიციას თავის დიდი მინუსი აქვს ის, რომ ქართული ოცნებას თემატურად არ და ვერ აკრიტიკებს, იმიტომ რომ ნაწილს მათგან შეიძლება თვითონ არ აქვს ჩამოყალიბებული რა უნდა განსხვავებული ქართული ოცნებისგან განსხვავებული, სხვანაირად მოწყობილი. არ ნებისმიერ თემა ავიღოთ, არც ეკონომიკა, განათლება, ჯანდაცვა, ასე შემდეგ და ლელო ამბობს, რომ ყველაფერზე მათ ჩამოყალიბებული ვართ, მაგრამ ლელოს მარშალის გეგმაც მაქვს წაკითხული და ბევრი იქ ისეთი რამე წერია, რაც ქართული ოცნება დღეს აკეთებს. არა, არ აკეთებს ჩინურ, ანუ როგორ აკეთებს, უკუ ღმა აკეთებს, ცდილობს მარშალის გეგმის გაკეთებას. არ იყოს მეორე ნაწილი წერია, რომ ისო ჩვენო უკეთესი ბატონები ვიქნებით, მაგრამ ნუ ამაზე არ არის საუბარი, ხა ლელოს გეგმაზე საუბარი არ არის. ვილაპარაკოთ თუნდაც გააკეთეთ, სულ ვითხოვთ, იტყვით ამის გეგმაზე დამიძახეთ და მოვიდეთ. ახალი გეგმა აქვს ლელო, 9 პუნქტიანი, ხო? არა, ის დამატებაა. თავარი მარშალი, 1000 ლარიანი პენსია არ იყო მარშალის გეგმაში. და მე რა, ლელო არაზოს არ არის თემატური და მნიშვნელოვანია, რომ ხალხმა დაინახოს გირჩის ნაციონალური მოძრაობის ლელოს პოზიციები ამ შემთხვევაში. სამჯერ წადეთ ტევე პირველზე დებატების მოწყობა, მათ შორის თქვენთანაც და როდის? სასამართლოზე განათლება. მაგ კარგი კითხვაა. მე ველი რომ გირჩი მოვა და მე მგონია რომ გირჩი გამი. ჩვენთან მოვაწყოთ. ჩვენ მე მგონია დღესაც რომ გირჩი გამიბეს ჩემთან დებატებს სასამართლოს და 9 პუნქტიან გეგმას. ჩვენ ანუ ახალაი ასე საერთო ჩატში დავილაპარაკოთ, მაშინ რა თქვია გირჩი გამიბეს. ლაიში შეთანხმებულ თემაზე თქვენ ამბობთ. შეგიძლიათ 1-2 ლელოდან არასდროს არ დაჯდნენ ჩვენთან იმ თემაზე. არ 1 წუთი შეგიძლიათ თქვა, რომ ან მე ვარი თქვი მაგ დებატებზე, არ 1 წუთი. ესა დეზინფორმაცია თქვენ შეყავხათ შეცდომაში. ანუ ახალა ესა საერთოდ გავაკაცო მე. მასთან ეთერში შე. ნებისმიერ დროს მზათავარ დებატებზე. მე მგონია რომ გამიერბიხარ დებატებზე. ძალიან კარგი. ჩვენ ზათავართ ეთერში. მე მახსოვს ეს იყო რაკვიაშვილთან. კი ბატონო. და ველოდები რაკვიაშვილს როდის შეხოვაში რაკვიაშვილი პირადად არ დაგირეკავს, ჟურნალისტს დაგირეკავს ინტერვიუზე. მე რა შეკარა კაცო, თუ დაარეკავენ და მოაწყობენ დებატს. არა, ჩემთან თუ დაარეკავენ და მოაწყობენ დებატს. ძალიან კარგი, ამ თავს ვიჩუბებთ, თუმცა საჭიროა, ხო? საჭიროა, აუცილებელი. დისკუსია. ზოგადად, ხო.
Ubralo da, mă mîndă ro, șe bol temat scăviarot, tkoen tertat es ganshadeba Kobakhidzis, Kobakhidzis ganshadeba ra tema opozițias ra perspectiva aqs aset vitarebash, imito Kobakhidzem tkoen perspectiva da khata zalian asa, shaubde perebshi, ver ertiandebian siebzo verta khtebian, ragats ragats ambo. Natsomozobas gasagebi ro kha Paris gadlakhos problema ar gaqt, magram ak kho sva mizania, kho sabo. Jodi, girchis pozitsia rogoria da amit Chuan saurod de daruxene viort. Ha, tkoen daruxene vihart, magram tkoeni azri ma intereset rogor uqurebt, modi asi tavsva mas shegitvas perspektivas opozitsiis, amor an etakhlevit Kobakhidzes ro me9 jer me9 da archemebsats movigebt. An is tulis qela archemebs ik saprezidentos adgilobrivsas shemda 8 archemeb uge movigebt da me9 das martivas movigebt. Am opoziției și am hedvare, martal scoaram, să ai scris cu aici. Acum să amist cmis legitimul să buzuli. Bolsaul, piroli rua moigo, da, ra, tamașita, ra, strategita, moigo, piroli rua, ra, sa cucurești, cartul e cineva, mețhreț, mac strategit, midis. Tamaș, hel, suțcops, manciuri, sa opoziția. Mețhreț, midis, im strategit, ra, strategia, zalian, cargadit, cartul moțre, ra, sa ris, zizris, șișis, ai, mișamova, ra, is, mohteba, is, mohteba, ce întoarce, ken, ta, x, sa, cuecana, ai, am, im, sisclen, banere, vedem, teleam, bau, ce-mi zăugat, ca, sa. Ai tu am strategii, gauida, opoziția, ide vertical, ratka onda cartul ăsta nu mă moigă, să-mi dau rom. Erti scrușele, ba, gezis revodes, bizina, magram, meros hriu, mișas, șiși, rogorț, chans, racula, obiț, cu ce nu-ți upromet, ia homo, udre, bizina, zizgi. Sam tu harot, tu sabed din te igre. Da, o scrule, ba, da, mere de un comentariu. Stare, da, mi-am goniar, chuen, girce, birodes, ați uitat, hitrom. Nacla Dimisaro, ragața, vidzina cudia, da, amit omuna șeicul, smodi, da, pozitivuri mesiđi, ce videt? Ce videt? Sasa Martloc, S.E. Rogurgava, e tot magit, arčenu, ce videt? Kuehnis, teli, kuehnis, sahamcifos balanse, rakoneba, caris, privatizacija, Rogurgava, e tot. Are, argam, an, ertsla, barago, an, meores. Da, orive, sverila, barago. Reklamis, peroșuar, n-am ușor, da, ertsla, e gura, ca și uger, ca și sună, ca gegonevina, da, e mahsorevina. Da, an, mokleis, ak se adamian, mehsereba. Erti mesiđul na kondes, erti mimartuleba, pa ușen tuhaši. Tan, ca să gebi, ero, vidzina, cudia, ande, nihani, a, vidzahit, vidzahit, kafma gaigo. Ehla, gondi, cesieri, pozitivuri mesiđit, pozitivuri, drista strigit. Imit ce vedet, riti, gava umđeve, sakartulos, vidzina smere. Tu am eset strategie uekneva, am strategie și cartul uekneva, aruta mașia, ta didi șansa, am strategie și cagos. Și leva este țară, o să idealuri, da, ca să vei urca rozi, o să mă grab. Es matui zucnovi strategia, asimetriul tamașia. Holo, este tamașia, da, sacam. Am vizina arulanzot. Am asambos, arulanzot opoziția. Vizina arulanzot, roța ca să lanzi uekneva, concretul temaze. Rasa sucia, ca te psimaze, da, ara isro zogada, sudia, da, amitom, ce nu ca te se biuarte, amitom, un așeptual. Aramet, ჩვენ კონდეს წარმოდგენა უკეთეს საქართველოსი ჩვენი მხრიდან და ამით მოვიყვანოთ ამ არჩევნებს და არა ის რომ ბიზნესი ცუდია, იმიტომ რომ ბიზნესი ცუდია თი რო არჩევნები მოგებული აქვს.